მოგესალმებით. ასე გამოიყურება ჩვენი სარეცხი მანქანა. 8 კილოგრამიანია. გვერდზე აქვს შლანგი. წყლის მიწოდება ხდება სამნაირად. მოყვება პატარა შლანგი, რომელიც უერთდება ცხვირიან ონგანს. შეგიძლიათ ჩაასხათ პირდაპირ ვედრიდან, ან მიაწოდოთ წყალი დუშიდან. მაქსიმალური რეცხვის დრო 15 წუთით და წყლის გადაღვარების ფუნქცია. ჩართოთ სარეცხი მანქანა. დარეცხვის შემდეგ წავქციოთ შლანგი, გადავწიოთ დრაინზე და ამით დავცალოთ სარეცხი მანქანა ბენზური წყლისგან. შემდეგ გადავკეთოთ. სულ ეგაა.